ჩვენ ბათუმის სახელით შევიტანეთ საშუალო სამინისტროში, რომელიც არის სააგენტოს ერთგომი ორგანო და სააგენტოს გადაწყვეტილებას ვასაჩივრებთ, რომელმაც მისცა ნებართვა ბათუმი ამბასადორს ბათუმის ბულვარში ააშენოს 19 სართულიანი სასტუმრო კომპლექსი. ნინა ხუნიანიძე, EMC-ს აღმასრულებელი დირექტორი. 5000-ზე მეტი მოქალაქის ხელმოწერით. თუმცა სრული გუმინი და იგნორი ხელისუფლების და კომპანიის წარმომადგენლების მხრიდან. მხოლოდ ამ ნებართვას ვასაჩივრებთ და მის მათილობას ვითხოვთ. ჩვენ ვამბობთ, რომ სამინისტრომ უნდა მიიღოს ძალიან მალე გადაწყვეტილება და შეაჩეროს მშენებლობა, იმიტომ რომ ხედავთ იმ სისწრაფეს, როგორც ამბასადორი აშენებს ამ მშენებლობას და თუ ეს პროცესი დასრულდა წინ წავიდა არსებითად, ის მიზანი, რაც არის ძეგლის დაცვა ხელყოფისგან, იქნება მიუღწეველი. ამიტომ სამინისტროს გადაწყვეტილება ეს მშენებლობა შეჩერდეს ძალიან მალე და დღეები აქვს სამინისტროს ამისთვის. ეს არის პირველადი მოთხოვნა და ამის შემდგომ გვექნება საშუალება გავაგრძელოთ პროცესი სამინისტროსთან. მთავარი რაღაც შეწეს. ხო, არასკევისთვის ეს გადაწყვეტილება გაჩერდა. რა შეიძლება რატომ არის ეს გადაწყვეტილება უკანონო? შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცვლილება ნებართვაში, ხომ, რომელიც სააგენტომ გასცა, არ ღვევს ყველა ნორმას, პროცედურულს და შინაარსობრივ ნორმას, რომელიც გვაქვს ჩვენ კანონმდებლობაში. პირველი მთავარი საკითხი არის ის, რომ სახელმწიფო, და ამას არ ჭირდება სამართალი, უბრალოდ საღი აზრია, სახელმწიფო ძეგლის შიგნით, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შიგნით აძლევს კერძო კომპანიას უფლებას ააშენოს ფუნქციურად სასტუმროს ფუნქციის მქონე ნაგებობა, ხომ, თავისი გარე ინფრასტრუქტურით, რაც არის სრულიად წარმოუდგენელი. და რატომ? იმიტომ რომ როცა ბათუმის ბულვარი გახდა ძეგლი, რა იყო სახელმწიფოს ინტერესი, რომ მას უნდა შეექმნა მკაცრი დაცვის რეჟიმი ბულვარისთვის, რომელსაც განსაკუთრებული კულტურული, ისტორიული ღირებულება, არქიტექტურული, მათ შორის არ მხოლოდ ბათუმისთვის, მთელი ქვეყნისთვის, ხომ? ანუ ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ მიდის სახელმწიფო ფაქტობრივად, ის აძლევს კერძო კომპანიას უფლებას ხელყოფას ბათუმის ბულვარი. და ის, რომ ეს არის ნამდვილად ხელყოფა, აჩვენებს ძალიან ბევრი გასწრება, მათ შორის სახელმწიფო კულტურული ცენტრის, რომელიც ამბობს, რომ დაუშვებელია ესეთი ნაგებობა ბულვარში და შეუძლებელია განვიხილოთ სხვა გადაწყვეტილება, ერთადერთი გადაწყვეტილება, რომ ის არ უნდა აშენდეს, ამას ამბობს ICOMOS და ძალიან ბევრი ხელოვნებად ცოდნი. სამსართულიანზე გაცემული ნებართვა და უცბეთ 16 სართულიანზე ნებართვის გაცემული. ეს აბსოლუტურად სამშენებლოა. სამაგიეროდ რა ქონდა სახელმწიფოს პროცესში, ხომ? მას არ აქვს არც ერთი კვლევა, რომელსაც ის დაეყრდნობოდა, რომელიც მას დაუსაბუთებდა, რომ ეს მშენებლობა არის თავსებადი ბულვარის დაცვის ინტერესთან. ანუ ჩვენ ვხედავთ პროცესს სრულიად გამოუკვლეველს, არც ერთი არგუმენტი სახელმწიფოს არ აქვს და ის ამ გადაწყვეტილებას იღებს და მეორე მხრივ არსებობს ძალიან ბევრი დასკვნა, რომ ეს ხელყოფს ბათუმის ბულვარს და ამას არ ჭირდება დასკვნა. რიგითი ბათუმელი რო გაარჩეროთ, გეტყვით, რომ დაუშვებელია, იმიტომ რომ ის ცხადა დაზიანებს ბულვარს, რომელიც არის ისტორიული მნიშვნელობის კულტურული არქიტექტურული ძეგლი აჭარისთვის, არამხოლოდ ეროვნული ძეგლი არის ბათუმის ბულვარი. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ სახელმწიფოს ეყოფა გონიერება, რომელიც მას აქამდე არ იყო და ეხლა მაინც მიიღებს განსხვავებულ გადაწყვეტილებას, თუმცა ვხედავთ, რომ ეს მხოლოდ სააგენტოს გადაწყვეტილება არ არის და ის სავარაუდოდ უფრო ზემოთ არის შეთანხმებული სამწუხაროდ, იმდენად ცხადი არის უკანონობა და ის თანხმობა, რომელიც კომპანიასა და სახელმწიფოს შორის იკვეთება. თუმცა ერთადერთი გვაქვს იმედი არა კეთილ გონიერების, არამედ დანახვის იმის, რომ ბათუმი არ დაუშვებს ბულვარში ამ მშენებლობას და არც ის ადამიანები არ დაუშვებენ, რომლებსაც გული შესტკივა იმ პროცესებზე, რაც მიდის ბათუმში, დაინახავს ის ამ წინააღმდეგობას, დაინახავს, რომ უბრალოდ ეს ესე მარტივად ვერ ჩაივლის და შეცვლის გადაწყვეტილებას. ეს არის ერთადერთი პრაგმატული გონიერება, რის იმედიც უნდა გქონდეს და მე იმედი მაქვს, რომ ბათუმელები, ის ადამიანები, ვინც ამ პროცესს გულშემატკივრობთ, აი ამ ძალას, ამ მიზანს ჩვენსაც, რომელიც გვაქვს, დავანახებთ აჭარის მთავრობას და არა მხოლოდ.